მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 11-ზე, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ. Ინტერვიუ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მსხვერპლთან. Moldovași gamartuli arčevnebisa da referendumi shedegebi. Naționaluri mozdraoba da misi aktivistebi rejimis mskhverpleps dascinian genzi taobis tsarmomadgeneli romelis radikaluri opozitsiis aktsiaze gamomsvleps lazers anatebda ambobs rom natsmozdraoban bavshoba tsaartva tedo bitbunovi kamerebs shegnebulad emaleboda radgan arundoda mamistvis tsarsulis umdzimesi dgheebi ganiakhlebina bitbunovis mama mekhandzre mashveli iqo romelis naționaluri mozdraobis dros mkholod da mkholod ganskhovebuli azris gamo jer samsakhuridan gaagdes shemdeg ki orjer Sastikat semes. Voltis ახალგაზრდა კურიერის მძიმე ისტორია თედო ბიტბუნოვს სოფო ბერიძე ესაუბრა და პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Naționalul მოძრაობის სისასტიკის ამსახველ მორიგ ისტორიას გვიყვება თედო ბიტბუნოვი, ბიჭი რომელიც გუშინ თავისუფლების მოედანზე მიმდინარე აქციის დროს ნაციონალური მოძრაობის წევრებს ლაზერს ანათებდა. Პრინციპში ეს არის ისტორია, რომელიც საზოგადოების დიდი ნაწილისთვის შეიძლება ითქვას რომ საერთოდაც არ არის ცნობილი, თუმცა არის ისტორია, რომელმაც ამ ერთ ოჯახზე ძალიან ძიმე კვალი დატოვა. Респонденტი ხსენებს ამბავს, როგორ გაუსწორდა სისტემა მამამის, რომელიც 15 წლის განმავლობაში მეხანძრე მაშველად მუშაობდა. Თედო ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მისი ბავშვობა სწორედ 12 წლის ასაკში დასრულდა, მაშინ როდესაც სისტემის მიერ სასტიკად ნაცემი მამამისი იხილა. Რო გამოდიან ეს ნაცმოძრაობის წევრები და ხალხს ატყუებენ და ყველაფერს ლამაზად უყვებიან, რომ ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ და იმ ყველაფერს რო ივიწყებენ, როგორ მოექცენ ხალხს. Adre da როგორ პირობებში ყავდათ ხალხი, როგორ აწვალებდნენ და აწამებდნენ, ერთ-ერთი პიროვნება მამაჩემია, რომელიც მუშაობდა მეხანძრე მაშველად და 15 წლიანი სტაჟის სანაცვლოდ გამოაგდეს სამსახურიდან, ძალიან ცუდად მოექცნენ. მაშინ კიდე ბევრ რაღაცას ისევე ხვდებოდი, ვერ ვაკვირდებოდი, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან კიდე უფრო კარგად ხვდები რა პირობებში მოუწია ყოფნა და როგორ სერიოზულ პრობლემებთან მოუწია გამკლავება, რადგან მისთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა ის სამსახური და ძალიან ბევრს აკეთებდა, თან ძალიან რთულ პოზიციაზე უწევდა მუშაობა და ესეთ პოზიციაზე მუშაობის შედეგად რო ესე მოგექცევიან და შენ იქნები შენ ქვეყანაში ყველაზე დაჩაგრული და ყველაზე გაწამებული კაცი ძალიან რთულია და ჩემ მხრიდან მე ყველაფერს გავაკეთებ რომ მაქსიმალურად რამენაირად აღუდგინო ცხოვრება და ის ტკივილი დავავიწყო, რა ტკივილის დაანახეს, ისე მოხდა რომ საღამოთი დაუძახეს, გამოიყვანეს გარეთ და ოთხი პიროვნება ნიღბიანი ხელკეტებით ძალიან სასტიკად გაუსწორდნენ. Მე ვნახე მაჩემში სასოწარკვეთილი სახე და საერთოდ არაფერს არ იძახოდა და თქვენაც არ იყო საჭირო, მე ვხედავდი რასაც ფიქრობდა რა. ძალიან რთულია, ხედავდე მამაშენს რომელიც ერთ დღესაც და დასისხლული, შემლიანი თვალით ესეთი ვაჟკაცი კაცი. ბავშვობა მან დამიმთავრდა მე ეგეთი სახე რო ნახე მამაჩემის და მე უკვე სხვანაირად დავიწყე ფიქრი. Და სხვანაირი გვერდში ყოფნა და თანამგომა მინდოდა უკვე, აღარ მინდოდა ის ბავშვური ყურადღება გამოიჩინა ჩემ დამი, რომ გააგდეს სამსახურიდან საჭირო იყო მოზევნილიყო ახალი ალტერნატივა სამსახურის მოსაძებნად და მოხდა ისეთი რაღაცა, რომ იყო რაღაცა რთული პერიოდები, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ შეძლების დაგვარად ცდილობდნენ, რომ არ შეგვხვდებოდა ეს ყველაფერი, ეს ფინანსური პრობლემები, ეს საჭმელი და ბევრი ასეთი რაღაცა, რაც საჭიროა, რომ იარსებო, საარსებო წყარო რო ქონდეს რა და ცდილობდნენ, რომ ესეთი რაღაცა ჩვენამდე არ მოსულიყო და არ გვექცნო, მაგრამ მე მაინც გრძნობდი რომ ამ ყველაფერს რომ ძალიან დიდი შრომით და ძალიან წვალებით მოდიოდა ეს ყველაფერი ჩვენამდე. Რა მოხდა გუშინ თავისუფლების მოედანზე? თედო ჩვენთან ინტერვიუში არმელავს, რომ იქ შეგნებულად წავიდა მეგობრებთან ერთად და მისი მიზანი იყო, როგორც გვეუბნება და როგორც არმალავს, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის ზიანი მიეყენებინა, თუმცა ამბობს, რომ ამისთვის ყველაზე ჰუმანური ფორმა შეარჩია. ახლა საზოგადოებაში განხილვის და შეიძლება ითქვას, რომ ბულინგის თემა არის, როდესაც თედომ და მისმა მეგობრებმა, როდესაც მათი გადაღება დაიწყეს კონკრეტულ კვების ობიექტში, პლედები გადაიფარეს. თედო
ამბობს, რომ ამას ერთადერთი მიზანი ჰქონდა, რომ არ აენერვიულოთ როგორც მისი ოჯახის წევრებს, ასევე მისი მეგობრების ოჯახის წევრებს, ასევე იხსენებს და გვიყვება ინციდენტს, როგორ დაიწყო და როგორ განვითარდა შემდეგ ყველაფერი. Დღეს თედო საკუთარ მეგობრებს და მეგობრების ოჯახის წევრებს ბოდიშსაც უხდის გუშინდელის გამო. Da, rog, ეს რეჟიმი დამთავრდეს და მე ჩემი მიზანი იყო იმ დღეს რომ იქ აღმოჩნდი, მინდოდა რომ მისულიყავი და რამენაირად ზიანი მიმიყენები და მაგათვის და ჩემი ყველაზე ჰუმანური და ეს გზა იყო ეს ლაზერი მეთქი რომ ლაზერით მაინც მოუშლი ნერვებს რა. Მე მინდა რომ ჩემს მეგობრებს, ვინც ჩემს გვერდით იყო მაშინ და ის გვერდში დამიდგნენ. Ძალიან დიდი ბოდიში მოუხადო მაგათ ოჯახებს, რომ ესეთ სცენაში მოუწიათ ყოფნა და ისეთ კადრში მოუწიათ ყოფნა, სადაც შემოვარდნენ და შეურაცხყოფები მიაყენეს სიტყვიერ და ფიზიკური. ჩემს გამო იყვნენ ისინი მათ, მე ვუთხარი, რომ ჩემთან ერთად ყოფილიყვნენ, გვერდში დამიდგნენ, როცა შემოვარდნენ კამერით და დაგვიწყეს გადაღება და სიტყვიერ შეურაცხყოფები, მე ვთხოვე, რომ პლედები გადაეფარათ და რადგან არ მინდოდა, რომ ტელევიზორში ესეთი რაღაცა ენახათ მშობლებს და ენერგიულად და ამოდროულად ჩემ მშობლებსაც არ მინდოდა, რომ ენახათ. ჩემი მეგობრები იქ, რომელიც იყვნენ ჩემთვის ძალიან ახლო მეგობრები არიან და იციან ეს ისტორია, ეს ყველაფერი და მაგიტომაც გამომყვნენ მე. ყველაზე ძალიან იმაზე დამწყდა გული, რომ ხალხმა ის აიტაცა მხოლოდ და მხოლოდ ის პლედების გადაფარება და ის ვერ მიხვდნენ ამ ყველაფერს უკან რა იდგა. Და ძალიან ცუდია ესეთი დამოკიდებულება რო აქვს ხალხს და მარტო ერთ რაღაცას რო დაინახავს და მარტო იმაზე რო აწვევიან ადამიანს და რო უნდა როიცოდნენ რას მოყვა და რატომ მოხდა ეს ყველაფერი და კიდე ყველაფერი უფრო ფართო კადრში რო ენახათ, რის შედეგად ხდება ეს ყველაფერი მოსვლა ქალების, გოგოების, რომლებიც გაგინებენ, ისე გესაუბრებიან როგორც ქალბატონს არ შეეფერება და მაგ დრო და ამის შემდეგ ითხოვენ შენგან პატივისცემას, ჩვენ ქალების პატივისცემა არ გვეშლება, ისეთი მეგობრები მყავს, მაგას პირველ რიგში ვაკეთებთ ჩვენ ცხოვრებაში და ის მომენტია, რომ მეგენი ნაღდათ არ იმსახურებდნენ ჩვენგან პატივისცემას და არც ქალებისგან არ იმსახურებდნენ პატივისცემას. თავიდანვე შეურაცხყოფს გადმოვიდნენ, რომ შემოვიდნენ ეგრევე მომენტში, თმები თმებში დაითრიეს ჩემი მეგობარი და გინებები, ყველაფერი კამერის ამოღებები და რაც ის მომენტები უნდოდათ მაგათ აწყობდათ, ის მომენტების გადაღება, ისეთ სიტყვები თქოს ბიჭებს, რომ ერთმანეთში არ გვიკადრებია, ისეთ სიტყვები გავიგე. Თედო ბიტბუნოვი გვეუბნება, რომ უკვე იპოვა საკუთარ თავში ძალა და შესაბამისად ასაკიცხელს უწყობს იმისთვის, რომ როგორც თვითონ ამბობს, იბრძოლოს ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და ამბობს, რომ როგორც ერთი მოქალაქე, მისი მიზანი არის ის, რომ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ხელისუფლებაში დაბრუნება ვერ შეძლოს. Პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. Კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ოთხი პარტიისა და მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციების ორგანიზებით საქართველოს მასშტაბით მობილიზაციის შედეგად გამართულ აქციას პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა. არჩევნები არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე წააგეს, ასეთია მართველი გუნდის პოზიცია. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ აქციის ორგანიზატორებს ევროკავშირსა და ევროპულ ღირებულებებთან არანაირი კავშირი არ აქვთ. Ხალხი მთელი საქართველოდან ჩამოიყვანეს, ოთხი პარტია და მთელი მდიდარი NGO სექტორი აორგანიზებდა და ბოლოს მაინც გამოუვალი მდგომარეობით დაამთავრეს. ვინ ექაჩებოდათ ჩაეტარებინათ რუსთაველზე, ცოტა მეც გამოაჩენდნენ. არჩევნები არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე წააგეს, ასეთი ჯერ არ უქნია არავის. ევროკავშირთან და ევროპულ ღირებულებებთან ამ ადამიანებს საერთოდ არანაირი კავშირი არ გააჩნიათ და ყველაზე დიდ დისკრედიტაციას დღეს ვინც უწევს ევროპას, ევროპულ მომავალს არის ზუსტად ეს ადამიანები. ჩვენთვის ღირებულებებია მთავარ და არა ეს ბინძურები, რასაც ესენი კადრულობდნენ და კადრულობდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს. Და კატეგორიულად მიუღებელია ისიც, რომ იმ სიბინძურეებს, რასაც ესენი წლების განმავლობაში ახორციელებდნენ, დემოკრატიის შუქურად ვიფასებდნენ. Და ამის შემოტენვას, ბოდიში ჟარგონში შემოტენვას ცდილობდნენ საზოგადოებისთვის, რომ თურმე ის იყო ნორმა,
რო ახალგაზრდები ქუჩაში დაგეხოცა, პატიმრები ციხიდან გამოგეყვანა, ქურცელზე დაწერილი ჩვენება უნდა შეეჭამა, გადაესკოჩათ, გაეპატურებინათ ავტომობილებზე, თურმე ეს იყო დემოკრატიის შუქურა, ამას გვეუბნებოდა. ეს არის უბრალოდ ლიბერალური ფაშიზმი, რომელიც დემოკრატიით შენიღბას ცდილობენ. ხმამაღალი განცხადებაა ძალიან. ქართული მარში, ქართული მსვლელობა, ქართული ზოგადად და არა მარტო ქართველების, ყველა ადამიანის, ვისაც უყვარს საქართველო, შედგა 17 მაისს და ჩვენ დავინახეთ რეალურად ქართველი ხალხის სადგას და როგორ დგას, ვის უნდა მშვიდობა და ვის უნდა დესტაბილიზაცია. ჩოხაში ჩაცმული და გამოწყობილი ტრანსგენდერი მოუწოდებს ქართველ ხალხს, რომ ქართული ოცნება, ქართულ ოცნებას უთხრან უარი და ასე წავიდნენ ევროპაში. ასეთი შეურაცხყოფები ჩვენი ქვეყნის ინტერესების ღალატით, ჩვენი იდენტობის ღირსების შელახვით, ჩოხის შეურაცხყოფით, თუ უნდა ვინმეს რომ ევროკავშირში შევიდეს, ეს მათი საქმეა, მაგრამ ქართულ ხალხს გვინდა რომ ღირსეულად ორფეხზე დგომით ვიყოთ, თანასწორი ვიყოთ ყველას წინაშე და ამ ნაბიჯებით შევიდეთ ევროკავშირში და არა ქართული ჩოხის შეურაცხყოფით. Საქართველოში არჩევნებამდე 6 დღით ადრე გამართულ აქციაზე ოპოზიციის მთავარი გზავნილები ეხებოდა უკრაინას და მოლდოვას. სალომე ზურაბიშვილის გამოსვლის აქცენტები სწორედ ამ ორ ქვეყანაზე იყო. დაწყებიდან მალევე ხალხი აქციას ტოვებდა, ტრადიციულად აგრესიულები იყვნენ იმედის გადამღები ჯგუფის მიმართ, მათ შორის აჩიკო გულედანმა მძიმე სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენა ჟურნალისტს. ოპოზიციას და მის აქტივისტებს აქციისთვის მადლობას უხდის მიხაილ როთიკმა, ყოფილია საფრანგეთის ელჩიც. Venite a chiedervi il martò, Maya Santos. Maya, dres imedi maxi crebaceni gamarjuebis dre, vinda mi il martò, Volodymyr Zelenskis. A chiedam, tuen gan, da ut hraro tuen vicit, roib zlis tuen tuis, da i creba gamarjuebuli. Da ერთა ფშევალთ ევროპაში. ჩვენ ვიქნებით ისეთი პარტნიორი და ისეთი მოკავშირე, როგორიც არც დაესიზმრებათ. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ჩვენს მოკავშირეებს, მეგობრებს კიდევ ერთხელ დავანახოთ, რომ ქართველი ხალხი მის ისტორიულ არჩევანს არ ღალატობს. Რადგან უკრაინა ვაცილებს, ვედანინო დღეს ამ სცენიდან, მათ გაუგზავნით სიყვარულს და ქვენის დებართით ერთ არაჩვეულებრივ უკრაინულ სიმღერასაც შემოგთავაზოთ. Ახლა რატოტოვთ აქციას ეხლა გამოდას აუ უბრალოდ გაცილებული ვარ გავალ და მოვალისა ჩაკწავა ვიცი ვაფშე ყველაზე ანუ ნახე ანუ ზალუკა ახლა ვიყავით ვაფშე ევროკავშირის ელჩმა სალომე ზურაბიშვილი ტყუილში ამხილა ქრონიკის კითხვის პასუხად. ევროკავშირის საელჩომ განაცხადა, რომ ევროკავშირი არც ერთ პოლიტიკურ პარტიას მხარს არ უჭერს და ევროკავშირი ღია კონსტრუქციულად მუშაობისთვის ნებისმიერ დემოკრატიულად არჩეულ მთავრობასთან. სალომე ზურაბიშვილმა კი განაცხადა, რომ ევროკავშირის ელჩი მხარს უჭერს რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნებს და ტექნიკურ მთავრობას. Salome Zurabishvili, arasando adamiania როგორც პოლიტიკაში, ასევე საერთაშორისო ურთიერთობებში, ის პირადი საუბარი, რაც შეიძლება მართლაც შედგა ევროკავშირის ელჩთან, მან გამოიტანა სააშკარაოზე და მოუწია ევროკავშირის მისიას საქართველოში განმარტებების გაკეთება. მეორე საკითხია თავად რა წერია ამ განმარტებაში და რა განმარტება გაკეთდა. რა თქმა უნდა, იმას არავინ აღიარებს და არავინ იტყვის, რომ ასე ღიად ხდება საქართველოს არჩევნები ში ჩართულობა. ეს განცხადებაც, რომელიც ზურაბიშვილისგან მოდიოდა, ემსახურებოდა ერთადერთ, რომ საზოგადოებაზე მოხდეს გავლენა, თითქოს დასავლეთი მხარს უჭერს კონკრეტულ პოლიტიკურ ძალებს, გვიგულისხმება ამ შემთხვევაში ოპოზიცია და არ უჭერს ხალხს, ქართულ ხალხს და ქართული ხალხის მისწრაფებას. აქედან გამომდინარე, ელჩის პასუხი იყო სრულიად ლოგიკური. 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი და ქართული ოცნების გამარჯვების მერე ჩვენ ველოდებით ძალიან სერიოზულ გადატვირთვას, როგორც ევროკავშირთან, ასევე ამერიკასთან. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ოპოზიციური არხის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას პასუხობს სიცრუე და მოქალაქეების განზრახ შეცდომაში შეყვანის მცდელობა, ასეთია ძალოვანი უწყების შეფასება ბრალდებაზე, რომელიც გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ გამართულ აქციაზე სპეციალური საშუალებების გამოყენებას ეხება.
Magali საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე კურსს გამოვეხმაუროთ ერთ-ერთი მედია საშუალების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომელიც შეეხებოდა მიმდინარე წელს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებასთან დაკავშირებით გამართული საპროტესტო აქციების დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან სპეციალური საშუალებების კანონდარღვევით გამოყენების ფაქტს. საზოგადოების ინფორმირების მიზნით კურსს განმარტოთ, რომ აღნიშნული ტელეკომპანიის მიერ სიუჟეტში გაჟღერებული ინფორმაცია თითქოს და სამინისტრომ დაარღვია პოლიციის შესახებ კანონი, მაშინ როდესაც ერთდროულად გამოიყენა წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი, არის სიცრუე და მოქალაქეების განზრახ შეცდომაში შეყვანის მცდელობა. პოლიციის შესახებ საქართველოს კანონი მკაფიოდ განსაზღვრავს პოლიციის მიერ სპეციალური საშუალებების გამოყენების წესებს, რომლის 33-ე მუხლის მესამე პუნქტის თანახმად ცრემლსადენი გაზის გამოყენება დასაშვებია პირზე, პოლიციელზე ან დაცულ ობიექტზე თავდასხმის მოსაგერიებლად მართლწესრიგის მასობრივი და ჯგუფური დარღვევის აღსაკვეთად. Ხოლო წყალსატყორცნის სატრანსპორტო საშუალება გამოიყენება მართლწესრიგის მასობრივი დარღვევის აღსაკვეთად სახელმწიფო ან საზოგადოებრივ ობიექტზე ჯგუფური თავდასხმის მოსაგერიებლად. Პოლიციის მიერ გამოყენებული სპეციალური საშუალებების სახე და მისი ინტენსიურობა განისაზღვრება კონკრეტული სიტუაციის მიხედვით კანონმდებლობით დადგენილი წესით. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ არც პოლიციის შესახებ საქართველოს კანონი და არც მის საფუძველზე გამოცემული არცერთი მოქმედი სამართლებრივი აქტი არ კრძალავს წყლის ჭავლისა და ცრემლსადენი გაზის ერთდროულად ან პარალელურ რეჟიმში გამოყენებას. Მეტიც, სამგვარ აკრძალვას არითვად ისწინებს ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები, როგორიცაა EUTO ODIRISA და Amnesty International-ის სახელმძღვანელო დოკუმენტები. Amnesty International-ის სახელმძღვანელო დოკუმენტის თანახმად, წყლის ჭავლში დასაშვებია შეერიოს მარკერული საღებავი ან და ქიმიური საშუალებები, ხოლო EUTO ODIRIS guideline-ის თანახმად დასაშვებია წყლის ჭავლში ცრემლსადენი გაზის დამატება და მათი გამოყენება ძალადობრივ ქმედებებში ჩართული პირების მიმართ. Ამავე დოკუმენტის თანახმად, ცრემლსადენი გაზის გამოყენების ერთადერთი მიზანი უნდა იყოს შეკრების დაშლა და იგი არ უნდა გამოიყენონ ისეთ ადგილას, სადაც ხალხს არ ექნება ადგილიდან გასვლის შესაძლებლობა. Კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალადობრივი შეკრება მანიფესტაციის მართვის დროს იყენებს ისეთ სპეციალურ საშუალებებს, რომლებიც სრულ შესაბამისობაშია ევროპულ სტანდარტებთან და აქტიურად გამოიყენება არაერთი ევროპული ქვეყნის საპოლიციო დანაყოფების მიერ. გავრცელებული ცრუ ინფორმაცია მიზნად ისახავს საზოგადოების შეცდომაში შეყვანასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიზანმიმართულ დისკრედიტაციას. Ქართული ოცნების ზუგდიდის დელეგატობის კანდიდატმა შეხვედრების სოფელ კახეთსა და რუხში გამართა დავით კოდუამ მოსახლეობას ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა წარუდგინა. ისაუბრეს ზუგდიდსა და კონკრეტულ სოფლებში დაგეგმილ პროექტებზე. უდიდესი პროექტები, რაც განვახორციელეთ გამყოფხასთან, ამ პროექტების ბენეფიციარი სოფლებია სწორედ რუხი და კახათი და ისინი გზნობენ ჩვენი ხელისუფლების გვერდში დგომას და ჩვენ მუდმივად ამ კურსს არ შევცვლით, ამ ადამიანებს ყოველთვის გვერდში დაუდგებით, მუდმივად გულთან მივიტან მათ პრობლემებს და ყოველთვის შევეცდებით, რომ ამ ადამიანებთან მაქსიმალური ჩართულობით ამ სოფლებში დიდი პროექტები შევქმნათ. სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებმა ზუსტად იციან, თუ რა ადევს სასორზე ახლანდელ არჩევნებში და მზად არიან იმისათვის, რომ სწორი ქართული ეროვნული და ღირსეული არჩევანი გააკეთონ. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ღირსეულად სინამდვილეში ამ არჩეული კურსით აუცილებლად ვიქნებით თავის დროზე ევროკავშირის წევრებიც. ამიტომ ურჩევმე ჩემს ხალხს, მოსახლეობას, პირველ რიგში ჩემი სოფლის მოსახლეობას, რომ ქუძე კაცი გამოვიდეს, როგორც იტყვიან და ხარი დაუჭირონ ქართულ ოცნებას. ემიგრაციიდან დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქეებს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ქუთაისში ხელის ტრაქტორები გადაეცათ. პროექტის მთავარი მიზანი რეინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერაა. სასოფლო სამეურნეო სამუშაოების ხელშეწყობის მიზნით ხელის ტრაქტორი ქუთაისში 30 მიგრანტს გადაეცა. მთელი ქვეყნის მასშტაბით კი 88 დაბრუნებულმა მოქალაქემ მიიღო. ქუთაისში იმყოფებოდა ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც ემიგრაციიდან დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქეებს შეხვდა და მათ საჭიროებებს გაეცნო. 30-ზე მეტი მოტობლოკი გადავეცით მიგრანტებს, რომლებიც სხვადასხვა სოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან, სხვადასხვა კუთხიდან უკან სამშობლოში დაბრუნდნენ. სამინისტროში, სააგენტოში არსებობს სპეციალური პროგრამა, რომელიც ქვეყანაში უკან დაბრუნებულ მიგრანტების კეთილმოწყობას, დამკვიდრებას ემსახურება საქართველოში, მათ სამშობლოში და ეს ამ პროგრამა მოიცვა სრულიად საქართველო. 10 წელი ვიყავ საბერძნეთში, ჩამოვედი ახლა და აი ჩვენმა თავრობამ ასეთი საჩუქარი გაგვიკეთა.
Guaciuca, soplis meorne biustvis. Kutaisis Akakits Eretlis, Sahamtsipo Universiteti, Samkit Holo Darbashi, poetii David Magradze, pedagogebze, culturist peros, Ahmad Gileb Shekhla, David Magradze, mi se obra rogur Sakutar Shemok Medebazi, a sebe Tana Medrobim, Cerlobaze, dam Shuido, Bisrolze. Magradze, Mkit Hopsa, Cupasuha. Aravitari Helonebis. Aravitari nimuși aric neva omistros. Ești ho zustat patoni Davidis mesijit ghez. Ești ho patoni Davidis aram holot. Nici eri mencoi dreobis armocena. Aramet misi rogorț ghirseuli mokalakis shekheduleba chuens kveqanaze mis momavalze rats autsilebulat ari mshvidobashi. Imnis avtori veraprit ver ikneva iseti ro ariqos mshvidoba mistvis mtavari. Mtavari a kveqanas kondes შვიდობა და ჩვენ იმდენი პოტენციალი გვაქვს რომ ყველაფერს შევძლებთ. სხვა შეხვედრებიც მახსოვს ამ შენობაში, როდესაც 2011 წელი იყო, მგონი როცა ჩამიყენეს პოლიცია და არ მიშვებდნენ ამ შენობაში, რო არ ჩამეტარებინა შეხვედრა ახალგაზრდებთან, მაგრამ აი ჩავატ მაშინაც ჩავატარეთ. ახალგაზრდებმა იყო ჩაღეს მაშინ. ეხლა თავისუფალია სივრცე და ძალიან საინტერესო იყო მართლა, მართლა ქუთაისი მე ყოველთვის ახალი აღთავანების ემოციას იწვევს ჩემში ყველა ჯერ. ქრონიკა დასრულებულია პირდაპირ ეთერში 14 საათზე დაუბრუნდებით დროებით.